სახელითა მამისად და ძისად და სულისაწმინდისად. ქართველებისათვის დღეს განსაკუთრებული დღეა, როდესაც დიდ მოწამე გიორგის ვიხსენებთ და ვიხსენებთ მხოლოდ ჩვენ. და ეს საქართველოს ისტორიასთან ძალიან ისეთ დაკავშირებულია ეს დღესასწაული ძალიან მტკიცედ, მჭიდროდ. როგორც გარდამოცემა გვამცნობს, წმინდა ნინოს მიერ არის დაწესებული ეს დღესასწაული. იცით რომ ბიძაშვილი მამიდაშვილები იყვნენ. შესაბამისად, შეიძლება ასე ითქვას, რომ ჩვენი ქრისტიანული ისტორიის გარიჟრაჟიდან მოყოლებული წმინდა გიორგისთან ერთად ცხოვრობდა ქართველი ერი და მუდამ თხოვდა მეოხებას ამ წმინდანს და რა თქმა უნდა გაცნობიერებულად იყო ეს თაყვანისცემა პატივის მიგება ამ დიდი წმინდანისადმი და არა თქვათ ის რაც მე ხდებოდა უკვე ჩვენს რაც ვიცით, როცა ჩვენ იმგვარად ვიხსენებდით ამ წმინდას, რომ შეურაცხყოფას ვაყენებდით მას. ადამიანი მოკვდა ქრისტესთვის და ჩვენი თრობით და ჩვენი აღვირახსნილი განცხრომით ხშირად შეურაცხყოფდით სწორედ წმინდას და იმ უფალსაც, რომლის გამოც წმინდა გიორგი მოკვდა. თუმცა თუ ფიქრობთ სიღრმისეულად, ქართველი ერის ისტორია გარკვეულწილად, რა თქმა უნდა, გავს წმინდა გიორგის მოწამეობრივ ღვაწლს, იმიტომ რომ წმინდა გიორგი ხო ჩვეულებრივი უბრალო მოკვდავი არ იყო, ესე ვთქვათ. იმიტომ რომ ის იყო დიდგვაროვანი სამხედრო პირი, რომელსაც დიდი პერსპექტივები ჰქონდა. და ანუ, როდესაც იგი ქრისტეს გამო თავის თავს თმობს, სიცოცხლეს თმობს, ის თმობს დიდარ სიცოცხლეს, პერსპექტიულ სიცოცხლეს უამრავი შესაძლებლობებით. კარიერული წინსულით, თან იყო ძალიან ახალგაზრდა და ასე შემდეგ. და ჩდება კითხვა, რომ რა მდგომარეობა უნდა ქონდეს ადამიანს, რომელიც ყველაფერს თმობს, ყველაფერს თავის ფიზიკური სიცოცხლის ჩათვლით, ამ ქვეყნიური კეთილდღეობით, წარმატებებით, კარიერით, ბედნიერებით, რა ვიცი, მომავალი პერსპექტივებით, ამ სოფლოში რაც არის თავისთავად ცხადია, ყველაფერს თმობს ქრისტესთვის და კვდება. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ თუ ჩვენ ფიქრობთ, ხო, აბა როგორ უნდა იყოს ისე, საკუთარ თავს გადავხედოთ და დავინახავთ, როგორ უნდა იყოს ისე, როდესაც ჩვენ ძალიან ხშირად ჩვენ პატარა ეგოიზმსაც ვერ ვთმობთ ქრისტესათვის. პატარა რაღაცა ცოდვიან ჩვევებს, ზოგს მაგალითად თამბაქოსთვის თავის დანებება არ შეუძლია, ზოგს მემთვრალეობისთვის, ზოგს სიძვამრუშობისთვის, ზოგს განკითხვისთვის, ზოგს რომელი ერთი ჩამოვთვალო. საბოლოო ჯამში ჩვენ ეგოისტურ ბედნიერებას, ხორციელ სიამოვნებას ვერ ვთმობთ ქრისტეს სიყვარულისათვის. ვთქვათ, მოყვას შეურიგდე, ღვთისმსწრება აღასრულო, პატარას ვერ ვთმობთ. და წმინდა გიორგის მაგალითზე ვხედავთ, რომ ყველაფერი დათმო, ფიზიკური სიცოცხლის ჩათვლით. კიდევ ვიმეორებ, ყველაფერი დათმო. მოკვდა თან საშნელი წამებით. დღევანდელი დღე სწორედ წმინდა გიორგის წამების დასაწყისია, ასე ვთქვათ. ფორბალზე წამების დღე არის დღევანდელი დღე. და რა თქმა უნდა, პასუხი არის ის, რომ ალბათ ძალიან შეიყვარა იესო ქრისტე. დიახაც, ღვთის სიყვარული არის უმთავრესი მცნება და დღეს ჩვენ ზუსტად ეს აღმოვიკითხეთ. სხვათა შორის დღეს არის ხსენება დიდმოწამე კონსტანტინესის, რომელიც ქართველი თავადი იყო და ის მქცოვანი უკვე ასაკში იყო, როცა აწამეს. ისიც აი დიდებული დიდგვაროვანი პიროვნება იყო და ესე ეწამა ქრისტესათვის საქართველოში დაახლოებით მე-9 საუკუნეში. ხო და აი ჩვენ სახარებაში აღმოვიკითხეთ, გახსოვთ ხო, როგორ ეკითხებიან უფალს და მე იქ რა თავარი მცნება, რომელი განცხადდება, რა არის თავარი ცნება, რომ შეიყვარო უფალი ღმერთი შენი, ყოვლითა გულითა შენითა, ყოვლითა სულითა შენითა, ყოვლითა ძალითა შენითა, ყოვლითა გონებითა შენითა და რა თქმა უნდა მოყვასი შენი, ვითარცა თავი თვისი. და აი ეს ღვთის სიყვარული მთელი არსებით და მოყვასის სიყვარული, როგორც საკუთარი თავი, ჩვენ ეს ვიცით, გაგვიგია, მაგრამ მისი შესრულება, მისი აღსრულება ძალიან გვიჭირს, თუ საკუთარი თავისადმი კრიტიკული დამოკიდებულება გვაქვს და მეტნაკლებად საკუთარ თავს ხედავ, ჩვენ ვიცით, რომ ამის შესრულება ესე ვერ ხერხდება სამწუხაროდ. ერთ-ერთი შეცდომა, რაც შეიძლება ჩვენ დაუშვათ ამ დროს, თუ რატო ვერ ხერხდება ჩვენს მიერ ამ ცნების შესრულება, არის ის, რომ
ჩვენ ამ ცნების შესრულებას ვცდილობთ ჩვენი შესაძლებლობებით, ჩვენი ადამიანური შესაძლებლობებით, ჩვენი ნებისყოფით, იმ ზნეობრივი ნორმების დაცვით, უმაღლესი ზნეობრივი ნორმების დაცვით, ადამიანურად დაცვით, რომელსაც სახარება გვაწვდის. მაგრამ არ გამოვა ესე. იმიტომ რომ ადამიანს რესურსი იმისა, ადამიანმა ეცადოს, რა თქმა უნდა, მაქსიმუმს. თანამუშაკი უნდა ვიყოთ ჩვენ ღმერთისა, ჩვენი ცხონების საქმეში, მაგრამ ამას ყოველთვის ვამბობთ, რომ ადამიანს თავისთავად რესურსი იმისა, რომ ღმერთი უყვარდეს და მოყვასი უყვარდეს, არ ვიფიქროთ, რომ ღმერთის სიყვარული ძნელია და მოყვასის ადვილია. რაღაცა გაგებით შეიძლება ვიფიქროთ, რომ მოყვასის ადვილია, იმიტომ რომ მას ხედავ. როგორც იაკობ მოციქული ამბობს, როგორ შეიყვარებ ღმერთს, რომელსაც ვერ ხედავ, როცა არ გიყვარს ძმა, რომელსაც ხედავ. მაგრამ რაღაცა გაგებით, ძმის სიყვარული კიდევ უფრო ძნელია, იმიტომ რომ ძმას რო ხედავ, ის ნერვებს გიშლის, თავისი ეგოიზმი და ღმერთთან ცოტა სხვა ურთიერთობაა. ამიტომ ჩვენ როცა ვამბობთ, რომ სიყვარული მოყვასისა და ღმერთისა და მოყვასისა, ეს თანაბარი მცნებებია. მსგავსი ამისი უფალი ამბობს მოყვასისადმი სიყვარულზე, რომ მსგავსი პირველი მცნებისა, რომ გიყვარდეს ღმერთი. და საბოლოო ჯამში ესეა, თუ შენ შეგიძლია მართლა გიყვარდეს ღმერთი, აუცილებლად გეყვარება მოყვასი. და თუ შენ შეგიძლია გიყვარდეს მოყვასი, აუცილებლად გეყვარება ღმერთი, ეს ერთი სიყვარულის უნარია, რომელიც ადამიანში ან არის, ან არ არის, მაგრამ ეს სიყვარული უნარი ბუნებითად არ არის ადამიანში. ამიტომაც არის, რომ იმისათვის, რომ ადამიანმა ეს შეძლოს და მიაღწიოს აი წმინდა გიორგის საზომს მაგალითად, ხო, რომელმაც ესე იგი ესე გადადო თავი ბოლომდე. ადამიანმა რომ ეს შეძლოს, არ არის საკმარისი შინაგანი რესურსი, არამედ საჭიროა ღმერთთან საიდუმლო, ანუ მისტიკური კავშირი. სხვანაირად ეს არაფრით არ გამოდის. ესე იგი საჭიროა კავშირი ღმერთთან და საჭიროა ჩვენსა და ადამიანს შორის, იმიტომ რომ მეორე ცნებაც ხომ არის, ჩვენსა და სხვა ადამიანს შორის ასევე საიდუმლო კავშირი დამყარდეს. ბუნებითი კავშირია, ანუ ონტოლოგიური, არსობრივი კავშირი, ეს არსებობს ჩვენსა და ღმერთს შორის და ჩვენსა და ადამიანს შორის. ჩვენში, ყველა დაბადებულ ადამიანში ღვთის სულია, აი ეს ადამიანს რო ჩაბერა, თავის სუნთქვა, ეს არის ყველა ადამიანში. არ აქვს მნიშვნელობა, სად დაიბადა, როგორ დაიბადა, რომელ კულტურაში, რომელ საუკუნეში, რა რელიგიის წარმომადგენელია. ადამიანი არის, იმიტომ ადამიანი რომ ეს არის მაშინ. ანუ ღმერთთან ერთობა პოტენციურად ყველა ადამიანში არსებობს. ასევე ყველა მოყვასთან, ყველა ადამიანთან უпростоრად. ეს ერთობა არსებობს, იმიტომ რომ ერთი ძირისაგან ამოსულები ვართ. ანუ ჩვენ ის შესაძლებლობა, რისთვისაც ღმერთმა სამყარო შექმნა და რა გეგმაც აქვს ღმერთ ჩვენთან დაკავშირებით, ეს შესაძლებლობა ჩვენში პოტენციაში არის. ოღონდ ეს პოტენცია არის განუვითარებელი. იმდენად მიძინებული, რომ ადამიანური რესურსით არ ექვემდებარება რეანიმაციას. როცა ჩვენ ვამბობთ, რომ ადამიანს არ შეუძლია ეს თავისთავად, ადამიანში ეს არ არის, გულისხმობთ არა იმას, რომ პოტენციაშიც არ არის. პოტენციაში, აი მაიმუნში არ არის მაგალითად. მაიმუნს ვერაფერს ვერ უცავ. მაგრამ ადამიანში არის ეს პოტენცია. ოღონდ ეს პოტენცია კიდევ ვიმეორებ, ადამიანური რესურსით რეანიმაციას არ ექვემდებარება. შეუძლებელია, რომ მისი რეანიმირება მოხდეს, მხოლოდ ღმერთის მიერ არის შესაძლებელი და ეს ნიშნავს, რომ აუცილებელია მისტიკური კავშირი დამყარდეს ღმერთთან, რომელი კავშირიც ჩემს ღმერთთან ურთიერთობასაც და კავშირს, ანუ სიყვარულს, ეს კავშირი, როცა ვსაუბრობ სიყვარულზე, რამე ფიზიკური, ან რაღაცა მექანიკური, ან რაღაცა ბუნებითი, ან რაღაცა მენტალური, ან ფილოსოფიური კავშირი კი არ იგულისხმება. იგულისხმება კავშირი ორ პიროვნებას შორის, რომლის უმაღლესი გამოვლინება არის სიყვარული. ამიტომაც არის უმაღლესი მცნება სიყვარული, იმიტომ რომ სიყვარული თუ არ არის, მაშინ ეს კავშირიც არ არის. და ასევე მოყვასთან ურთიერთობაშიც ეს უმაღლესი კავშირი უნდა იყოს სიყვარულში გამოვლენილი და რადგან სიყვარული მხოლოდ ერთადერთია სამყაროში, რომელსაც ქვია ღმერთი, ღმერთია სიყვარული. სხვა სიყვარული არ არსებობს. ამიტომ მოყვასთან ურთიერთობაშიც უმთავრესი სწორედ ღმერთთან საიდუმლო კავშირია ორივესი. აი როგორც ხშირად გვითხოვს ერთ-ერთი პოეტის სიტყვები, რა არის სიყვარული? სიყვარულის კი არა, როცა ორი ერთმანეთს უყურებს. არამედ როცა ორი მესამეს, ანუ ღმერთს უყურებს. ან როცა წრეს წარმოიდგენენ და ცენტრია
ცენტრი, როგორც სიმბოლო ღმერთისა და წერაზე განლაგებული წერტილები, როგორც სიმბოლო ადამიანისა. და ადამიანები რაც უფრო უახლოვდებიან ღმერთს, უფრო უახლოვდებიან ერთმანეთს. ღმერთის გარეშე ჩვენ ერთმანეთის სიყვარულიც არ შეგვიძლია. და ამიტომაც აი დღევანდელ საკითხავში, როდესაც ღმერთის სიყვარული არის უმაღლესი ცნება, ეს თქვათ ითქვა, ამბობს იქვე ითქვა, რომ მოყვასი სიყვარული გახსოვთ, ხო, ეს იგავური სახე უფალი ლოყება მოწყალე სამარიტელზე. და მოწყალე სამარიტელი აქ შემთხვევით არ თქვა უფალმა, რომ იქ მღვდელმა და ლევიტელმა გვერდი აუარა და ნახევრად წარმართი, რომელთანაც იუდეველებს ძალიან ცუდი ურთიერთობა ჰქონდათ, ერთმანეთის ზულდათ, ისე ზულდათ, რომ ერთმანეთს ფიზიკურად არ ეხებოდნენ, მოწოდებულ წყალს არ დალებდნენ. ის დაეხმარა და ამით მათ უთხრა და ჩვენ ყველას გვითხრა. ყველა ადამიანს, რომლებსაც სიყვარული არ შეგვიძლია და სიყვარულობის საბაბს ყოველთვის პოულობთ ერთმანეთში, გვითხრა, რომ შესაძლებელია შერიგება, ოღონ ესეც ჩემ მიერ უნდა მოხდეს. უსიყვარულობის საბაბს თუ მიზეზს ყოველთვის ნახულობ და არათუ შორებლები, არამედ ახლობლები, ცოლ-ქმარს შორის ყოველთვის იძებნება ეს საბაბი, დედმამიშვილების შორის, მეგობრებს შორის, სამრევლოს წევრებს შორის. ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენში ღმერთი არ არის. როცა სამრევლოს წევრები, რომლებიც მაზიარებლები არიან და რომლებშიც ქრისტე უნდა ღიებდეს, ერთმანეთთან უსიყვარულოდ არიან და ერთმანეთთან კომუნიკაციას ვერ ახერხებენ. რა რამდენჯერ მithქვავს, თუ ადამიანი აქ ყოფი, ვერ ახერხებს კომუნიკაციას ადამიანებთან, მეგობრულს, ესე იგი მას სულიერი პრობლემა აქვს. გესმით? იმიტომ რომ ღმერთი თუ არის ჩვენში, შეუძლებელია, რომ ჩვენში ნელ-ნელა დიდი სიყვარული არ გაჩნდეს და თუ ჩვენ ვერ ვახერხებთ სიყვარული კი არა, კომუნიკაციასაც და სულ კონფლიქტურ სიტუაციებს თუ ვქნით ერთმანეთთან, ეს ნიშნავს, რომ ჩვენში ღმერთი არ არის. გესმით რა შეასახა? და თუ ვინმე იტყვის, რომ ღმერთს ძალა არ აქვს, რომ ჩვენ შეგვარიგოს, ჩვენ სიყვარული გვასწავლოს და ჩვენს შორის ყველა საბაბი და მიზეზი და ბარიერი მოსპოს, თუ ვინმე ამას იტყვის, ის ხომ კრეხელია, რას ქვია ღმერთს ძალა არ აქვს. ღმერთი ყოვლისშემძლეა, სამყარო შექმნა. ეს ნიშნავს იმას, არა იმას, რომ ღმერთს ძალა არ აქვს, არამედ იმას, რომ ჩვენი თავისუფლება არასწორად მუშაობს. ჩვენი თავისუფლება, რომელიც მოგვეცა იმისთვის, რომ ღმერთი დავინახო, ღორი რატო ვერ ხედავს ღმერთს? იმიტომ რომ მას თავისუფლება არ აქვს. თავისუფლებით ხედავს ადამიანი ღმერთს. და მოგვეცა იმისათვის, რომ ღმერთი დავინახო და ავირჩიო და მისკენ გავიწიო, ამის მაგერად თავისუფლება შეიძლება არასწორად იმუშაოს და მის ანტაგონისტ მდგომარეობაში აღმოჩნდა, რაც ადამიანს დაემართა, ევას დაემართა, რაც თავის დროზე იმ ანგელოს დაემართა, რომელიც მერე აშმაკი გახდა. დიახაც, ამიტომ, როცა ჩვენ აშკარად გძნობთ, რომ ღვთის საწინააღმდეგო ცხოვრობთ, ეს ნიშნავს, რომ ჩვენში თავისუფლება, რომელიც ღმერთის დანახვისთვის და ღმერთთან ერთობისთვის მოგვეცა, ჩვენს და რადგან თავისუფლებაა და ის ესეთი მოუხელთებელია, ის მუშაობს იმის წინააღმდეგ, რისთვისაც სინამდვილეში ის მოგვეცა. და აი პავლე მოციქული აი ამ ღმერთის დახმარებას, აი როგორ გვეხმარება ღმერთი, როგორ გვაძლევს იმ ძალას, რომ ღმერთის გვიყვარდეს და ადამიანის გვიყვარდეს, ეს როგორ ხდება? მთელი წმინდა წერილი ხო ეს არის ფაქტიურად. ამიტომ განკაცდა ღმერთი, ამიტომ მოვიდა ღმერთი ადამიანად. არა მარტო იმიტომ, რაღაც ზნეობრივი მაგალითი მოეცა, არამედ ეს საიდუმლოებრივი კავშირი ქონოდა ჩვენთან იმგვარი, რომ ჩვენ შეგვძლებოდა იმ პოტენციის გაცოცხლება, რომელიც კიდევ ვიმეორებ ყველა ადამიანშია და რომელიც უნდა საბოლოო ჯამში ნაყოფად იღებდეს რას, რომ გვიყვარდეს ღმერთი მთელი არსებით და გვიყვარდეს მოყვასი როგორც ადამიანი. და ეს როგორ ხდება? პავლე მოციქულის ეპისტოლეში, ეს იყო ეფესელთა მიმართ ეპისტოლე, ახაც გარკვეული ნიუანსები აქაც ჩანს. აი მაგალითად რას ვკითხულობთ, რომ იესო ქრისტეში ოდესღაც მისგან შორს მყოფნი, აი ადამიანები, სხვადასხვა ადამიანები შორს არიან ღმერთისგან, იმიტომ რომ ქრისტე არ შეუმეცნებია. როცა ღმერთი ადამიანად მოვიდა, ქრისტე შეიმეცნეს, ირწმუნეს და მასთან მისტიკურ კავშირში აღმოჩნდნენ. როგორ აღმოჩნდებით მისტიკურ კავშირში ღმერთთან, ქრისტესთან, როგორ აღმოჩნდებით? მხოლოდ ეკლესიაში. სხვაგან ეს შეუძლებელია. ამიტომ აი დღეს, როდესაც ბევრი ესეთი რყევები აქვს ჩვენს ერს, ეკლესიას და საერთოდ სოფლიოში რა ხდება ხედავთ, იცოდეთ, რომ თავარი ორიენტირი არის ეკლესია.
აბა ღმერთს თქვენ ვერ ხედავთ, მაგრამ ხა ეკლესიასაც ვერ ხედავთ, კაცმა რო თქვას, იმიტომ რომ ეკლესია ქრისტეს მისტიკური სხეულია, მაგრამ თქვენ ხედავთ და ჩვენ ხედავთ ეკლესიის გარეგან გამოვლინებას. ხო, აი უწყვეტ ჯაჭვს, რომელიც მოციქულებიდან მომდინარეობს, უწყვეტ ხელდასხმის ჯაჭვს ხედავთ და შესაბამისად ჩვენ მეტნაკლებად შეგვიძლია რომ ეს ორიენტირი დავიჭიროთ სწორად და ეს არის უმთავრესი რა და ქრისტესთან მისტიკურ კავშირში ვიმყოფებოდეთ. ქრისტესთან მისტიკური კავშირის გარეშე შეუძლებელია ქრისტესთან ყოფობა. და აი, როცა მეუბნება ეფესელთა მიმართ ეპისტოლეში პავლე მოციქული რომ ქრისტესგან შორს იყავით, ანუ უღმერთობაში ცხოვრობდით და ახლა ქრისტეში ყოფნი ვართ, ქრისტეში ვართ, გავხდით ახლობელნი ქრისტეს სისხლით, ახლობელნი თავისთავად გასა ქრისტესიც, რომელიც საკუთარ თავს ჩვენს ძმად უწოდებს და გვეზიარა, თვითონ გვეზიარა თავის შვილებს. პავლე მოციქული ამბობს ამას, რომ ღმერთი თავის შვილებს, რომელიც შეგუქმნა, გვეზიარა ხორცით და სისხლით, რომ ჩვენში ყოფილიყო როგორც ძმა. საოცრებაა, ხო, რაღაც აი რა რეალობაზე ვსაუბრობთ, ხო, galaktikების შემოქმედი გვეზიარა ხორცით და სისხლით, რომ თავისთვის ჩვენი ძმა ეწოდებინა შვილებისთვის. აი ეს მოხდა. და გავხდით ახლობელი ღმერთის და გავხდით ახლობელი ერთმანეთის, იმიტომ რომ ქრისტეს სისხლი შემოვიდა ჩვენში. ეს კიდევ ვიმეორებ, მხოლოდ ეკლესიაში ხდება. ეს ხაგან არსად არ ხდება. და შემდეგ აგრძელებს. იგი ამ მშვიდობა ჩვენი ქრისტეზეა საუბარი, ერთად რომ აქცია ორი. რომელ ორზეა საუბარი? სიმრავლეზე, მე და შენს შორის. ჩვენ ორნი ვართ და ჩვენ ერთად გვაქცია. ანუ ადამიანი მეორე ადამიანთან გააერთიანა. ასევე შიგნით ადამიანში არის რღვევა, ხო? სულსა და სხეულს შორის, გონებასა და გულს შორის. ჩვენში სულ რღვევებია. აი ეს გაყოფილი ადამიანი შიგნით გაამთლიანა და ორი ადამიანის გაამთლიანა, ანუ ჩვენ გაგვამთლიანა. და სწორედ ეს ქრისტეს მიერ ხდება. ის არის მშვიდობა, როდესაც ვამბობთ, რომ მშვიდობა მინდა მქონდეს, სულ ვამბობთ, რომ მშვიდობა არის არა ფსიქოსომატური მდგომარეობა, არამედ მშვიდობა არის ჩვენში, როცა ქრისტეა. თუ ჩვენში ქრისტე არ არის, არანაირი მშვიდობა, არ ჩვენ შიგნით, არც ერთმანეთში, არც ჩვენსა და ღმერთს შორის არ იქნება. და იგი ამ მშვიდობაშენი პავლე მოციქული ამბობს, ერთად რომ აქცია ორი გახდა ერთი. და მათ შორის აღმართული ზღუდე, რომელიც ცოდვის გამო, ადამიანისეული ცოდვის გამო შემოვიდა სამყაროში, ეს ზღუდე დაირღვა. და პავლე მოციქული ისევ აგზელებს, ისევ ამას უსვავს ხავს. თავისი ხორცით განაქარვა მტრობა ნიშნავს გვახსენებს მის ტანჯვას. აი მას რომ ეტკინა, ის რომ იტანჯა, ის იტანჯა ყველასთვის და ამ ტანჯვის ნაყოფია ზუსტად. ამიტომ აი მადლიერება რომ გვმართებს ღმერთის მიმართ. მას რომ ტკიოდა და საშინელი ტკივილი ტკიოდა, ამაზე ბევრი გვისაუბრია, რატომ საშინელი და რატომ არაჩვეულებრივი ტკივილი არ ქონდა. მისი ტკივილი იყო არაჩვეულებრივი. გესმით? ეს ამაზე ცალკე გვისაუბრია, მაგრამ მას როს ტკიოდა იმის დამსახურებაა, რომ ჩვენში არსებული ცოდვის გამო არსებული შინაგანი რღვევა, შინაგანი ჩემს შორისვე, რომ საკუთარ თავშიც კი ვერ პოულობს სიმშვიდეს. ასევე ცოდვის გამო არსებული, ესე იგი, რღვევა ადამიანებს შორის და ჩვენსა და ღმერთს შორის ამ რღვევის მიზეზი აღმოფხრა და ამას დაჭირდა მისი საშინელი ტკივილი და ტანჯვა. თავისი ხორცით განაქარვა ეს. აღთქმათ არ ჯული, რომ თლათ ადამიანი ცხოველს არ დამსგავსებოდა, სანამ ღმერთი მოვიდოდა, რჯული არსებობდა, ეს რჯული შეცვალა რითი? თავისი მოძღვრებით. რა არის ეს მოძღვრება? მოვედით ჩემ და ყოველი მაშვრალნი და ტვირთმძიმენი, რომელი მაშვალი და რომელი ტვირთმძიმე, სათოხარიდან მოსული კი არა, არამედ ადამიანი გონიერი, რომელიც ცდილობს უყვარდეს ღმერთი და მოყვასი და არ გამოზდის. იტანჯება ცოდვით, ცოდვა უნდა გვტანჯავდეს, ჩვენ უნდა გამოცდილება გქონდეს იმისა, როგორ ტანჯავს ჩვენში არსებული ცოდვა, იმიტომ რომ მინდა მიყვარდეს ღმერთის და ადამიანის და არ შემილია საკუთარი თავისკივე დამილაგებია, გესმით? და აი როცა ადამიანი ამით იღლება, უცებ და რელიგიური ჯული ამას არ შველოდა და არც ახლა არ შველის, უცებ მოდის და გეუბნება, მოვედით ჩემთან ყოველი აი ამგვარი მაძიებლობით, ცოდვასთან ბრძოლით, სიყვარულის და ღმერთის ძიებით
დაღლილო, მაშვალო და ტვირთმძიმე, მოვედით ყოველნი ჩემ და ყოველი მაშვალი და ტვირთმძიმენი და მე პიროვნულად, პერსონალურად ძეღთვისა განგისვენოთ თქვენ. ესმის? განგისვენოთ მხოლოდ ქრისტეში, პიროვნულ ერთობაში, მასთან პიროვნულ ერთობაში. ეს არის მოძღვრება. რა არის ქრისტეს მოძღვრება? ქრისტესთან ერთობა. მე განგისვენებ თქვენ. გესმით? ეს არის მოძღვრება ქრისტესი. ცოცხალ ღმერთთან ერთობა. რათა მშვიდობის მყოფელს თავად ისევ ქრისტეზე საუბრობს პავლე მოციქული. ორისაგან ერთი ახალი კაცი შეექმნა თავის თავში. ისევ იმაზე საუბრობს. ორისაგან ერთი ახალი კაცი. კიდევ მეორებ ეს ეხება თითოეულ ინდივიდს, რომელიც დაშლილია და არც ჩვენში არაფერი არ ვარგა, არც გული ვარგა, არც გონება ვარგა, არც ხორცი ვარგა, არაფერი არ ვარგა. ყველა თავისას რაღაცას უურევს. ყველაფერი უურევს ჩვენში, ყველაფერი. და აი ეს ახლა თუ ადამიანმა საკუთარ თავში არ ჩაიხედა, თუ ადამიანს საკუთარ თავში არასოდეს ჩაუხედია, ის ამას ვერ მიხვდება, რაზე ვსაუბრობ. მაგრამ ცოტათი მაინც საკუთარ თავზე დაკვირვებული ადამიანმა იცის, რომ ეს რა პრობლემაა შინაგანი და ამისგან ახალს ქმნის, ერთ ახალს ქმნის. ასევე კიდევ ვიმეორებ, ჩვენგან ერთი ახალი ადამი იქნება შექმნა და ეს ახალი ადამი იქნება თავის თავში, ანუ ქრისტეს სისხლით, ანუ ეკლესია როგორც ქრისტეს სხეული. ორივენი ერთი სხეულით შეერიგებინა ღმერთთან ჯვრის მეშვეობით, რომელზედაც მოაკვდინა მტრობა. წარმოგიდგენიათ, როდესაც ჩვენ არაქრისტიანულად ვექცევით ერთმანეთს, როდესაც ჩვენ ქრისტეს ვღალატობთ, როდესაც ჩვენ საკუთარ თავში ცოდვას ვამეფებთ, ამით რას ვაკეთებთ? ამით დავცინით ჩვენში ქრისტეს და ეშმაკი კვდება ჩვენში სიცილით, რომ თითქოს ღმერთს ეუბნება, რომ ხედავ, შენამდენი იწვალე და ნახე, ამას შეხედე, ახლა ამ თეოდორეს შეხედე რა. შენ ხო ამდენი იწვალე, ახლა ამას შეხედე, ახლა ამას ეტყობა რამე იმისა, რომ შენ მისთვის მოკვდი? ეტყობა რამე? რომ შენ მე მეტყობა, რომ ქრისტე ჩემთვის მოკვდა და თუ არ მეტყობა, ეშმაკი ჩემში ქრისტეს დასცინის. ჩვენ მკრეხელობთ, როდესაც არ ვცხოვრობთ ისე, როგორც უნდა ვცხოვრობთ. ეს არ არის უბრალოდ, ხო არ შემილია და რა ვქნა, ხო არ შეგილია რა ქნა, მაგრამ რადგან შენში ხარხარებს წინა საუკუნეთა გველი, შენი გულიდან დასცინის სამყაროს შემოქმედს, რა თქმა უნდა შენ მკრეხელი ხარ. იმიტომ რომ ეს პლატფორმა, საიდანაც ის ქადაგებს ღმერთის საწინააღმდეგოს, ეს პლატფორმა შენ შეუქმენი, შენ გულში, შენი უსუსურობით, შენი უღირსობით, შენი სიზარმაცით, შენი უპასუხისგებლობით, იმიტომ რომ საკმარისია მცირეოდენი პასუხისგებლობა გამოგეჩინა და ღმერთი ეგრევე შენს გასაკეთებელს გააკეთებდა. მოვიდა და მშვიდობა გახარათ ყველას. ვიხარია? რამდენად ვართ გახარებულები? მოვიდა და მშვიდობა გვახარა ყველას. ვართ გახარებულები? ვართ მხიარულებაში? გესმით, ვართ თუ არა ვართ? იმიტომ რომ უნდა ვიყოთ, სხვანაირად ქრისტიანობა არ არის. ყველას გვახარა და ჩვენც ერთი სულით, ერთ სულოვნად მივიახლებით მას. გვაქვს ერთ სულოვნება. აღარც უცხონი ხართ, აღარც ხიზნები. ეხლა რა თქმა უნდა, ამ სოფელში ხიზნები ვართ, რა თქმა უნდა, მაგრამ ვერ ვგზნობთ ხიზნად თავს, თუ ჩვენ ქრისტეში ვართ. თუ ჩვენ ქრისტეში ვართ და ეს ყველაზე მეტად განიცდება ეკლესიაში, ჩვენ აუცილებლად გვექნება განცდა მყუდროებისა. აი მაგალითად, აზარტული თამაში გამახსენეთ, აზარტული თამაში ცოდვათ ითვლება. ეს შენ წააგებ, მოიგებ, დააზარალებ ოჯახს, არ დააზარალებ, უმრავლეს შემთხვევაში აზარალებენ ყველაფერს საკუთარ თავს, უმრავლეს შემთხვევაში სასტიკ დღეში ვარდებიან, მაგრამ თავარი მაინც ეს არ არის. თავარი მაინც არის მოთამაშის შფოთიანი სული და გული. გესმით რა დღეში უნდა იყოს მისი შინაგანი სამყარო, როდესაც თამაშობს და ესე იგი ვერ იგებს და რა დღეშია, ხო? რა დღეშია. ამის საწინააღმდეგო მდგომარეობა მყუდროება. და ვისაც თამაში უყვარს და ვერ ელევა მას, მისთვის შეუძლებელია ღმერთი უყვარდეს, იმიტომ რომ ღმერთი არის სიმყუდროვეში ბედნიერება. გესმით, ადამიანს არ უნდა ჯოჯოხეთი უნდა რა. უნდა ჯოჯოხეთი, ხა ჯოჯოხეთი უყვარს და ღმერთი არ უყვარს და თუ ადამიანი ცდილობს რომ ჭეშმარიტად ქრისტიანი იყოს, მას ექნება აუცილებლად გამოცდილება
რა ბედნიერება ღვთისნების მყუდრო ნავსაყუდელში ყოფნა. აი რა შევა მაგალითად უფალი ადრის წიწილას, რომელიც თავის კრუხის ფრთებს მოექცევა. ბევრი სიმბოლური სახე შეიძლება მოვიფიქროთ, მაგრამ ეს აბსოლუტური დაცულობის, აბსოლუტური სიმყუდროვის, აბსოლუტური კომფორტის, ფუფუნების, ბედნიერების, სიხარულის, რა სიტყვები გამოვიყენო, რა შეიძლება განიცდიდეს ადამიანი, როდესაც ღვთის სიმყუდროვეში იმყოფება და ამის განცდა და ამის გამოცდილება ჩვენ უნდა გქონდეს აუცილებლად წირ და დაცულობა, რა თქმა უნდა გქონდეს წირვის დროს, ზიარების დროს. ეს მდგომარეობა გვაძლევს, გვაგებინებს ამ სიტყვებს, უცხო აღარა ვართ, ხიზნები აღარა ვართ, არამედ ვინა ვართ მაშინ წმინდათა თანამოქალაქენი, აი წმინდანები რო არიან, ხო თქვა იგივე დღეს ხსენებული დიდი მოწამენი, ხო გიორგი კონსტანტინე, ეს მათი თანამოქალაქეები ხვდებით და ღვთის სახლეული, ეს დიდებული სიტყვები პავლე მოციქული. ღმერთის ოჯახის წევრები, სახლეული მაგას ნიშნავს. მეტი რა გითხრას, ღვთის ოჯახის წევრი ხარო გეუბნება, ნამდვილი შვილი ხარო, მეტი რაღა უნდა გითხრას. მაგრამ ამის განცდაა საჭირო აქვე სანამ ხორჩი ვარ. მოციქულთა და წინასწარმეტყველთა საძირკველზე დაფუძნებულები ვართ. მოციქულთა და წინასწარმეტყველთა. ანუ ჩვენი წინაპრები, ამ შემთხვევაში სულიერი წინაპრები, რომლებიც სადაც სავსე არიან ქართველებიც გენეტიკურად, მაგრამ მთავარია სულიერი წინაპრები, როგორც იტყვის იონე ოქროპირი, ჩვენი წინაპრები მოციქულები, ჩვენი წინაპრები წინასწარმეტყველი, ჩვენი წინაპრები ყოველი წმინდანი, მათ საძირკველზე დაფუძნებულია. და ქვაკუთხედი იესო ქრისტე ამ ყველაფერს, ანუ ეს ეკლესია და ამ ყველაფერს ქვაკუთხედი შემკრავი იესო ქრისტე კრავს. ანუ ქრისტეა ყველგან და ყველაფერში და ჩვენ როცა გარდავიცვლებით და თუ ვცხონდით, ვიქნებით რა თანამოქალაქე ამ უდიდესი, უძვირფასესი ადამიანებისა, რომლის ფასი მთელი სამყაროც არ იყო და იქ ჩვენ შორის იქნება იესო ქრისტე, როგორც მზე, რომელთანაც გვექნება ერთობა. აი ასე და ამგვარად აშენდება მთელი შენობა, წყობრად ნაგები და წმინდა ტაძრად აღიმართება ეს ყველაფერი უფალში, ანუ ეს ეკლესიის ტაძარი როგორც ეკლესიის სიმბოლური სახე, ეს ყველაფერი წმინდა ტაძრად აღიმართება უფალში და პეტრე მოციქული იტყვის, რომ ამ ტაძრის ცოცხალი ლოდები ჩვენა ვართ, ჩვენი ჩენდება ეს და ამ დროს პავლე მოციქული მოგვიბრუნდება ჩვენ ცოცხალ ადამიანებს და გვეუბნება, რომელსაც თქვენც დაეფუძნებით, რათა იყოთ ღვთის სავანე სულიერად, ანუ თითოეული თქვენგანიც ტაძარი უნდა იყოს იმისათვის, რომ თქვენ ეს ცოცხალი ლოდობა გასწიოთ და ასე აშენდეს ეს ღვთის ტაძარი, რომელიც ფაქტობრივად არის სასუფეველი. აი ეს არის ის მისტიკური მხარე ქრისტიანობისა, კიდევ ერთხელ ხაზი რო გაუსვათ, რომლის არ რეალიზების შემთხვევაში ჩვენ უნდა დავივიწყოთ საერთოდ გაგება იმისა, თუ წმინდა გიორგი ვინ არის, რას ნიშნავს ეს და რა წმინდა ქრისტიანობას, მარადიული სიცოცხლე, სასუფეველი აბსოლუტურად დახურული იქნება ჩვენგან, ჩვენ თუ სიღრმისეულად არ გავიაზრებთ თუ სად ვართ, რას ვაკეთებთ, რას ნიშნავს იყო ქრისტიანი, რას ნიშნავს იყო ეკლესიის ორგანული ნაწილი და აი ასე ხდება გააზრება საქართველოსიც, იმიტომ რომ ჩვენი წინაპრები, რომლებიც წმინდა ნინოდან მოყოლებული წმინდა გიორგის ასე დიდ პატივს მიაგებდნენ, ასე ცხოვრობდნენ და ეს იმდენად პრინციპული იყო მათთვის, რომ ფიზიკურად განადგურება ერჩივნათ, ვიდრე ამის დათმობა, რასაც ჩვენ ახლა ვლაპარაკობთ. აი ამის გამო და ჩვენი ქართული პოლიტიკაც კი ამაზე იყო დაფუძნებული. რა თქმა უნდა იყო გამონაკლისები, მაგრამ იქ სადაც აი ჩვენი თლიანობაში წითელ ხაზად გასდევს, შეიძლება ასე ითქვას, ქართულ სინამდვილეს, რომ ჩვენ ცოდვილებიც ვიყავით და საშენათაც ვიქცეოდით და სასჯელსაც ვიღებდით, მაგრამ აი წითელი ხაზი, რომ დღემდე ქრისტიანობა შევინარჩუნეთ, მიზეზი იყო ეს, რომ თავარი პრიორიტეტი მაინც ეს იყო. აი რაზეც ახლა ჩვენ საუბრობთ, ეს იყო ჩვენი სოფხედელობა, ეს იყო ჩვენი ხედვა სამყაროსი, ამგვარად ცხოვრობდით, ამის გამო ვაშენებდით, რასაც ვაშენებდით და ამის გამოვე ვკვდებოდით, როცა ვკვდებოდით. აი ეს არის და ჩვენც ახლა დღევანდელ დღეს, როცა ერთმანეთს ულოცავთ დღევანდელ დღეს, თუ აი ამგვარად შევხედავთ დღევანდელ დღეს და პასუხისგებლობით შეუერთდებით ჩვენს წინაპრებს, რომლებიც ეგ საიდან მოყოლებული ამ დღესასწაულზე იმობდნენ, მაშინ რა თქმა უნდა ღვთის მადლი ჩვენს გულში ჩაიღვრება. ამინ. მადლი უფლისა ჩვენისა იესო ქრისტეს და სიყვარული ღვთისა და მამის
დაზიარება სული საწმინდისა იყოს თქვენ ყოველთა თან. ამინ.